მოგესალმებით მეგობრებო, მოგიკითხავთ დიდი სიყვარულით და შემოგთავაზებთ საჯარო გაშლას ყველაფერი მის შესახებ. ჩაიფიქრეთ, თქვენი ადამიანი წარმოიდგინეთ და გავაკეთოთ გაშლა ყველაფერი მის შესახებ. მოდი ვნახოთ როგორი ურთიერთობა გაქვთ. სიგნიფიკაცია ვნახოთ პირველ რიგში თქვენი ურთიერთობის. სიგნიფიკაცია თქვენი ურთიერთობის. გაჩერებული ურთიერთობა. შეიძლება ვუყურებდეთ ახლა ადამიანს, რომელიც ნამდვილად შემდგარი ადამიანია, წარმატებული ადამიანია, ან ეს ადამიანი იყოს სტაბილურ ურთიერთობაში, ანუ დაქორწინებული. ყავდეს ოჯახი, ყავდეს მეუღლე. თუმცა აქ მიჩვენებს, რომ პაუზა ურთიერთობაში, ან შეჩერებულია და აქვს ამ მამაკაცს თითქოს სურვილი, რომ გააქტიურდეს. შეიძლება ეს მამაკაცი იყოს გრძნობების გამოხატვაში ცოტა ძუნწი, წესრიგის მოყვარული და ასევე ძალიან დაკავებული. კიდევ ვნახოთ, მოდი თვითონ ამ ადამიანის სიგნიფიკაცია, როგორი ადამიანია, კიდევ ვნახოთ. ახლა შეიძლება ცოტა დეპრესიული ფონი აქვს და აი აქედან გამოსვლა უნდა და გზებს ეძებს, როგორ გამოვიდეს აი ამ მდგომარეობიდან და გადავიდეს უფრო სტაბილურ, თავისთვის სასურველ, მშვიდ და ხელსაყრელ მდგომარეობაში. ფიქრობს და გზებს ეძებს ახლა ეს ადამიანი, როგორც გითხარით, საკმაოდ განათლებული, ერუდირებული და პროფესიონალია ეს ადამიანი თავისი საქმის. ძალიან უყვარს წესრიგი და აი მის სიტყვას აქვს ძალიან დიდი ძალა. მოდი ვნახოთ, რას გრძნობს თქვენთან მიმართებაში ახლა ეს ადამიანი. ახლა და ამჟამად რას გრძნობს თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი თქვენს მიმართ. ამ ადამიანს აქვს გადაწყვეტილება მისაღები ახლა და გაურებულია ეს ადამიანი. აწყობს გეგმებს და იმუშავებს სტრატეგიას, როგორ გამოვიდეს ამ არსებული მდგომარეობიდან. ის ფიქრობს, რომ უნდა მიიღოს აუცილებლად გადაწყვეტილება და როგორც მას ახასიათებს, გულით არა, გონებით უნდა მიიღოს მან გადაწყვეტილება. მე გრძნობები ვიკითხე, გრძნობები თქვენს მიმართ. ეფიქრებით, ესიზმრებით. ძალიან დიდი მიზიდულობა აქვს თქვენს მიმართ ამ ადამიანს. გრძნობებს არ მიჩვენებს მეგობრებო, მაგრამ მიჩვენებს, რომ ეს ადამიანი გამუდმებით ფიქრობს თქვენზე. ცოტა არ იყოს ეჭვიანობს, შორიდან გაკვირდებათ და აქვს ძალიან დიდი მიზიდულობა, ფიზიკური მიზიდულობა თქვენს მიმართ. მისთვის ძალიან ცეცხლოვანი ქალბატონი ხართ, რომელიც იზიდავს და უჭირს ემოციების მოთოკვა, როდესაც თქვენ ახსენდებით, მაგრამ ამავე დროს თითქოს ჩიხშია და გამოუვალ მდგომარეობაშია. რას ეხება ეს გამოუვალი მდგომარეობა?
რატომ არის ასეთ სიტუაციაში ეს ადამიანი? ძალიან დაკავებულია მეგობრებო, სამსახურშიც ძალიან დატვირთულია ეს ადამიანი და მას მიზნად აქვს დასახული გარკვეულ საფეხურს მიაღწიოს და წარმატებას, როგორც სამსახურეობრივ სფეროში, მე აქ შესავალში გითხარით, რომ ამ ადამიანს შეიძლება ქონდეს სტაბილური ოჯახი და დაკავებული იყოს ასევე ოჯახური საქმეებით. რა ხდება ახლა თქვენს შორის? რა ხდება ახლა თქვენს შორის? გრძნობების უკმარისობის გამო არის თქვენთან სიშორე, რაღაც მოხდა, რომელიღაცა თქვენგანს აი ის სიტუაცია, რაც თქვენს შორის იყო, არ აკმაყოფილებდა, აქედან გამომდინარე საშიშროება შეექმნა თქვენს გრძნობებს ან მისას და ერთ-ერთმა თქვენგანმა გადაწყვიტეთ აგեղოთ პაუზა, ან წასულიყავით ურთიერთობიდან და შეიძლება აქ მიზეზიც არის მესამე პირი თქვენს შორის. აქ საკმაოდ კარგად იგრძნობა, რომ არის სიშორე თქვენს შორის. რა დამოკიდებულება აქვს ამ ადამიანს თქვენს მიმართ? ახლა ენატრებით როგორც გითხარით მეგობრებო, მაგრამ რაღაც მომენტში ეს ადამიანი ძალიან იკავებს აი ამ გრძნობას, აკავებს თავის თავს, რომ არ მოვიდეს თქვენამდე, წელავს დროში და ამით თითქოს ერთგვარ სიძლიერეს დემონსტრირებს. ძალიან დიდი ნებისყოფა სჭირდება იმისათვის, რომ დარჩეს პაუზაზე და არ გაგიმხილოთ თავისი ემოციები. ჭირდებით ამ ადამიანს? მიუხედავად სიშორისა, ეს ადამიანი ელოდება ისეთ სიტუაციას, როდესაც თქვენ დაილაპარაკებთ, მას სჭირდება თქვენთან ერთად საუბარი, ძალიან ჭირდება ელემენტარული გასაუბრება თქვენთან, ჭირდება განმარტოვება, სურვილი აქვს დიდი სადმე გაიმგზავროს თქვენთან ერთად და დატკბეს თქვენთან ერთად ყოფნით. ელემენტარულად საუბრებიც კი ენატრება ამ ადამიანს თქვენი. ნამდვილად სურს ამ ადამიანს თქვენთან ურთიერთობის გაგრძელება. დიახ მეგობრებო, ძალიან იტანჯება, ძალიან ცუდ მდგომარეობაშია, გაურკვევლობას ტანჯავს ამ ადამიანს და ელოდება შანსს, როდის დადგება ის დრო, როდესაც დაუბრუნდებით. ძალიან რთული პერიოდი გაიარეთ ორივემ აქ და ეს ადამიანი ელოდება შანსს, როდის მიეცემა ეს შანსი, რომ შედგეს თქვენი ერთად ყოფნა, თუნდაც გასაუბრება. მისი გეგმები თქვენს მიმართ, მისი გეგმები რა არის? მას სურს მეგობრებო დასრულდეს აი ეს გულის ტკივილი, იმედგაცრუება, რაც თქვენს შორის არის. და ეს რაც თქვენს შორის ხდება, თითქოს უმართავი სიტუაციაა თქვენს შორის და ეს ადამიანი გამარჯვებულად ჩათვლის თავს მაშინ, როდესაც აი ეს თქვენს შორის აი ეს პაუზა, გულის ტკენა, იმედგაცრუება დამთავრდება და ეს
ეს არის ეს ურთიერთობა თქვენთვის ერთგვარი ეს კარმული გაკვეთილია და თითქოს თითოეული თქვენგანს რაღაცას გასწავლით. ეს არის გაკვეთილი და თქვენ უკეთ იცით რა იგულისხმება აქ? ეს იმისთვის არის, რომ შემდგომში გაითვალისწინოთ თითოეულმა თქვენგანმა და გამოასწოროთ ის, რაც გამოსასწორებელია აი ამ ურთიერთობაში. ეს ადამიანი ფიქრობს, რომ თქვენ ბედით ხართ დაკავშირებული ერთმანეთთან და მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად ასეა და მას ნამდვილად სურს და გეგმაში აქვს, რომ აი მობოლო მოუღოს აი იმ გაურკვევლობას, რაც ხდება თქვენს შორის. იმოქმედებს ძალიან დაიღალა მეგობრებო, ძალიან დაიღალა და ამ ადამიანს სურს, რომ შეცვალოს აი ეს ტვირთი ამ ურთიერთობაში რაც ჰქონდათ, რამაც ორივემ ძალიან დაგხალათ, ამ ტვირთმა ორივე ძალიან დაგხალათ. შეიძლება რომელიმე თქვენგანს აქ შვილებიც გყავთ და აი ამ ურთიერთობაში რაღაც მომენტში აი ესეც დაბრკოლება. ამ ადამიანს სურს ძირეულად შეცვალოს აი ეს პრობლემები, რაც თქვენს ურთიერთობაში იყო. ანალიზებს, რომ რაღაც მომენტში ბავშვით მოიქცა და მას სურს, რომ ეს ყველაფერი შეცვალოს. იმოქმედებს მეგობრებო, მაგრამ ვერ გეტყვით, რომ დღეს და ხვალ ამას ცოტა დრო ჭირდება ნამდვილად. დაჭირდება დრო. დიახ მეგობრებო, მას სურს თავიდან დაიწყოთ ყველაფერი. აი ამ ტრანსფორმაციის შემდეგ, რასაც ახლა თქვენ გადიხართ და გითხარით, რომ ეს არის ერთგვარი გაკვეთილი, ამის შემდგომ ეს ადამიანი შეეცდება, რომ ეს სიტუაცია და იყოს თქვენთვის გაკვეთილი და დაიწყოთ ახალი ფურცლიდან ყველაფერი. მე თვითოულ თქვენგანს გისურვებთ ბედნიერებას, შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ, მოიწონოთ თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, ან რამდენად რეზონირდა, გთხოვთ დამწეროთ კომენტარებში, მე თითოეული თქვენგანის კომენტარს დიდი გულისწყურით ვკითხულობ და გელოდებით მომავალ გაშლამდე დროებით.